87 წელი იყო დინამო თბილისის დუბლებში რო დაგვიძახეს ახალ მაშინ რეზო გაგუას ნორჩი დინამოელში თამაშობდით მე ნემსო დათო ყიზილაშვილი გოგა ხურცილავა მაშინ კანდრო კურჯიევი გახსოვთ ალბათ რინიადისი დევანდელი საბერძნეთის ნაკრების წამყვანი ფეხბურთელი გახდა მე რიანდრო და ბევრი ესეთ კაი ძალიან კარგი გუნდი ყავდა მაშინ და 12 კაცი პირდაპირ წესით როგორც ესეთი გადაგვიყვანეს დინამო თბილისის დუბჩევანდგელობაში სინჯებზე და ამ სინჯებიდან ახლა ზუსტად აღარ მახსოვს რამდენი დაქტოვეს მაგრამ ბევრი დაქტოვეს ძალიან 7-8 კაცი ალბათ დაქტოვეს ყველა ბავშვები ვიყავით მეათე კლასში ვსწავლობდით ჯერ კიდევ 16 წლისები ვიყავით 17 წლისები ხო და ისე იყო რომ ახლა ბავშვებს ძირითადში ახლა დუბლშემადგენლობაშიც ხა ისე თუ ისე მითუმეტეს მეკარის პოზიციაზე ვთამაშობდა მეკარისთვის ახლა 17 წლის ასაკში საბჭოთა კავშირის პირველობაზე თამაშობდა მაშინ გახსოვთ გუნდი და პარალელურად დავყვებოდით ყველგან დუბლებიც ძირითად შემადგენლობას და პარალელურად ძირითად სანამ თამაშობდა წინა დღეს დუბლი თამაშობდა ხო გახსოვთ და გადაწყვიტეს რომ ალბათ ეს ფიქრეს რომ მაინც ახალგაზრდა ბავში ახალგაზრდა ვიყავი და სათამაშო პრაქტიკა რო რაც ამ მეცხრე ზონაში თამაშობ ხოლო და გამიშვეს პრაქტიკაზე პრაქტიკის ასამაღლებლად გორის დილაში ხო სხვათა შორის ძალიან დიდი მადლიერი ვარ მე გორის დილაში თვითონ ხალხის ვინც დამხვდა მაშინ გორის დილაში ცხონებული გაბუნია იყო თავარი მთვრელი ახლა თენგიზ ბურჯანაძის სახელობისაა ეს სტადიონი თვითონ თენგიზ ბურჯანაძე ჩემი გუნდის პრეზიდენტი იყო ძალიან კარგი ურთიერთობა ძალიან კარგი კაცი იყო სხვათა შორის აცხონოს უმეთმა გაბუნია თავარი მთვრელი თაყაძე ახლა მისი შვილები თამაშობენ კიდე ფეხბურთს და ძალიან ისეთ შეკრული კარგი კოლექტივი იყო და იქ ავიდგი ასე ვთქვათ აი მეცხრე ზონაში საბჭოთა კავშირის მეორე ლიგის მეცხრე ზონა იყო მაშინ თან როგორც ვიცი დონეც ასე თუ ისე ნორმალური ნორმალური ახლა არის სერიოზული დონე იყო მეცხრე ზონა კავშირის ანტრედი და თამაში და უკვე ისეთი ჯახში მიწევდა თამაში მეცხრე ზონაში იყო სამხრეთის აზერბაიჯანის და საქართველოსთან იყო ხობის კოლხეთი სამტრედია ი ბატონო სამტრედია და გორის დილა ვიყავით და კიდე ერთი გუნდი ბათუმის დინამო თავის დროზე მას გადავიდა 93-ში გადავიდა მაკედანო მეორე ლიგიდან ხო კი მართალია კაკო მერე ნუ გორიდან წამოხვედრე რამოდენიმე თამაში ვითამაშე ბევრი არც გორში მითამაშია და სადაც 4-5 თვის მერე დამაბრუნდეს ისევ დინამოში ისევ დუბლშემადგენლობაში რა თქმა უნდა მაშინ უკვე ოთარგაბელიამ უკვე დაანება აქტიურ სპორტს თავიდა ისე მოხდა რომ მოიყვანეს ზაურხაპოვი თბილისის დინამოში მე საქართველოს პირველობას დაიწყო კარგად გახსოვს 90-იან წლებში ხაპომა დაიწყო ეს ხაპომა დაიწყო კი და მე ვიყავი სათადარიგო ხო და ერთი სეზონი ხაპომა ითამაშა ხაპომა დატოვა პირველივე სეზონი გავხდით პირველი ჩემპიონები იბერია გვერდხომაში თუ გახსოვთ და ხაპომა დატოვა გუნდი და ნუ ისე წავედით ჩვენ შვებულებაში როგორც იტყვიან რომ მოსამზადებელზე რომ მოვიდოდით უკვე უნდა დამეწყო მე გუნდში ვარჯიში როგორც თბილისის დინამოს პირველ მეკარეს ხო ესეთი იმით წავედი რა მახსოვს კარგად და რომ დავბრუნდით შვებულებიდან მაშინ ძოძუაშვილი იყო უკვე მწვრელი დათო ყიფიანი ცხონებული და ну დამხვდა ჩემი მეგობარი ძალიან კარგი მეგობარი ნიკუშა ჩხეიძე ხა ყველას გახსოვთ მაგარი კაცის და მაგარი პიროვნებაც და ძალიან მაგარი ადამიანი და ვისა ძალიან გამეხარდა ახლა რა თქმა უნდა ნიკუშა მითუმეტეს გუნდში მაგრამ იყო ესეთი მდგომარეობა მაშინ რომ ნიკუშა იყო საქართველოს ნაკრების ნომერი პირველი მეკარე და ახლა საქართველოს ნაკრების ნომერი პირველი მეკარე რომ გუნდში მოიყვანენ ეს ეგი შენი ადგილი უკვე აღარ არის, ნუ არის, არ არის, უკვე მთავარი თვეში გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მივხვდი, რომ ჩემი შანსი უკვე ცირდებოდა თამაშის და მე თამაში მინდოდა, იმიტომ რომ მეკარე ახლა ყველას კარგად მოიხსენება, თამაში ცირდება. ისე მარტო ვარჯიშით მეკარე არ გაზრდილა ჯერ არც ერთი და თუ ვარი თამაშა მეკარე ისე ცოტა რთულია რომ გაზა გაიზარდოს და მე გადავწყვიტე რომ კი პატარა კი ვიყავი მაგრამ გადავწყვიტე რომ მერჩი უნდა გადავსულიყავი ნაკლებად ცნობილი და ნაკლებად ისეთ გუნდში და უფრო სიძლიერითაც და იმითაც მაგრამ მერჩი უნდა რომ თამაშები მე მარგვეთში ხო და გადავიდი ზესტაფონის მარგვეთში საინტერესო რა არის იცი მაგის მე დინაოში ეხა დაბრუნდი მე მგონი ხო კი ხო იმის მე არ ყოფილი ხარ